აუ, ეხლა ძალიან გავბრაზდი მაგ ამბავზე, მე არ ვიცოდი ეგეთი პრაქტიკა თუ არსებობს რაღაცა. ხო, აი რაღაცა ის არის რა, თუ ცოტა გაჯანჯლდა მშობიარობის პროცესი, თითქოს ემოციურად ესე ფიქრობენ, რომ დედა არ ინდომებს, ეხლა როგორ შეიძლება არ ინდომებდეს დედა, ხო? და რაღაცები დაშინებენ. არა და ახლა ეგეთი სტრესის დროს ხო შეიძლება უარესი დაემართოს. ხო, აი ანი მიცოდავ და ვინც არ იცის. ვინც არ იცის. ხო. ზოგჯერ ცოდავენ ხოლმე ხა მე არ მაქვს უფლება რომ ექიმებს რაღაც მიუთითო, მაგრამ მარიკა მეორე ბავშვი სამწუხაროდ ვერ შევინარჩუნეთ საერთოდ რაღაც ცა მოწმენდილზე ისე მოხდა რომ დავკარგეთ და რო დასრულდა ყველაფერი გამოიყვანეს პალატაში და შევედი და ტირის და მეც ვტირი, ექიმი შემოვიდა და გვეკითხება ეს რაღაცას, რომ პირველი შვილი იყოო და არა, პირველი გვყავს, მე ეს მეორე გვინდოდა და აბა რა გატირებთო რა და ეგ იყო რა ვიცი ლიმონკა თუ რა ჯანდა ყუმბა რა შემოეგდო ჯობ და ვერაფერი ვერ უთხრა, წვირდაღებული უყურე, აბა რა გატირებთო და ხო, ზოგჯერ რაღაცა დაგვიგორდება ხოლმე რა. შოკი მაქვს ეხლა, ანუ რანაირად უნდა უთხრა ეგეთი რაღაცა მშობლებს..